დღეს დილიდან ჩალაუბნის საპატრულო პოლიციის ნარკოლოგიურ ცენტრში იმყოფებიან კოალიცია, ქართული, ოცნების, კარდაკარის ერთ-ერთი მონაწილე და მათი მხარდამჭერი ოთხი პირი. ისინი ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე დააკავეს, რომლის მიხედვით ქართული, ოცნების, წევრები ნარკოტიკული, საშუალებების, ზემოქმედების ქვეშ იმყოფებოდნენ. ნარკოლოგიურ ცენტრში ჩატარებული შემოწმების შემდეგ მათ სისხლში ნარკოტიკული ინფექცია არ აღმოაჩნდათ. ჩალაუბნის საპატრულო პოლიციასთან იმყოფებიან კოალიცია, ქართული, ოცნების რაიონული ორგანიზაციის წარმომადგენლები და მომხდარს პარტიის წევრებსა და მხარდამჭერებზე დაშინების მცდელობა დაფასებენ. არაფერს ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ნარკოტიკული შემამოწმეს და ეგ იყო სიო მეტი არაფერი. ეს დადებითი იყო თუ არ ყოფით? ანუ არაფერი არ ამომივიდა. და ეგ როგორ ხდება ხა დადებით? ანუ დასდე უარ ყოფით, კი. არ ცუტა ხარ. კი. მე ფიქრობ, რომ ეს მხოლოდ მხოლოდ არის ფსიქოლოგიური ზემოქმედების, ფსიქოლოგიური შანტაჟის ერთ-ერთი საშუალება ხელისუფლების მხრიდან, თუ როგორმე კიდევ ერთხელ დააშინა ხალხი და უთხრა, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკონტროლებთ, ყველაფერი ისე იქნება, როგორც ჩვენ გვინდა, მიუხედავად თქვენი ნებისა, თქვენი სურვილისა და თქვენი განწყობისა.